ce de aur. Ales mă acțiu gata să stile vina, Marta Gojiu, Hasi medalje. Sportista ახალგაზრდობისთვის გამარჯვებული ყოველთვის ხელშეუწყოს და ყველა მიმართულებას, რასაც და განსაკუთრებით სპორტულ მიმართულებას გააქტიურებს, რადგან სწორედ ამ ადამიანებს ჭირდება ჩვენი ხელშეწყობა დახმარება. Მე ვფიქრობ, რომ სამომავლოდ აი ამ მსოფლიო ჩემპიონატზე მიღწეული წარმატება, მე ვფიქრობ, არის ჩვენი კუთხის, ჩვენი რეგიონის წარმატება და სამომავლოდ კიდევ უფრო მეტი ხელშეწყობა ექნება ტრანსპორტმენებს ჩვენსგან. Მე წარმოვადგენი ქართული საბრძოლო ხელოვნება მსოფლიო ჩემპიონატზე. Რაც შეეხება მსოფლიო ჩემპიონატს, იყო ძალიან რთული ჩემპიონატი, მე მეტოქეები ძალიან ძლიერები და გამოცდილები იყვნენ. Ხოდა მომავალში ეს მსოფლიო ჩემპიონატი წარადგება აი ჩვენი ქართული საბრძოლო ხელოვნების ბავშვების პრაქტიკა, მსოფლიო ჩემპიონატზე მიღებული პრაქტიკა ქართული საბრძოლო ხელოვნების ბავშვების აღზრდაში. Პირველი მსოფლიო ჩემპიონატი იყო, რთული იყო, იქიდან გამომდინარე რომ მსოფლიო იყო, 14 ქვეყანა მონაწილეობდა. Გავედი ფინალში და ფინალური გადამწყვეტი ბრძოლა იყო თანაბარი, მაგრამ აზერბაიჯანის შეხვდა და აქედან გამომდინარე მოგება იმას მიაკუთვნეს. Რა თქმა უნდა, მოხარული ვარ და დიდ მადლობას გადაუხდი სპორტისა და ახალგაზრდულ დეპარტამენტს, ასევე ჩემ მასწავლებელს, ჩემს მეგობრებს და ყველას დიდი მადლობა, ვინც გვერდში მეკითხა.